გამარჯობა, როგორც იცით, ვიწყებთ მანქანის უკანა ნაწილის მოწესრიგებას, რაც გულისხმობს იმას, რომ უნდა დავაყენოთ დიფერენციალი, მოვარგოთ ეგრეთ წოდებული კარდანი და ავაწყოთ გამშვების სისტემა. მანქანა უნდა წავიყვანოთ გიგასთან, ევაკუატორით, ჩემს მეგობართან, რომელმაც დამით მეგრეთ წოდებული პადიომნიკი, სადაც მე და ხვიჩა შევასრულებთ ამ სამუშაოებს. მისთვის ძალიან დიდი მადლობა გიგას და ასევე იცით რომ მიმოწერა მქონდა რუსეთში იმ ადამიანთან, ვისაც ადრე მივწერე კოლოფის სამაგრი კრონშტეინზე და გადამამისამართა სხვასთან, ნუ თვითონაც ნაყიდი ქონდა ეს კრონშტეინი და მივწერე იქნებ უკანა ხიდის სამაგრების ესკიზი ქონოდა და ამ ადამიანმა გამომიგზავნა ელექტრონული ვერსია ამ სამაგრების, ანუ უკანაც იგივენაირად უნდა შევქმნათ ადგილი, რაზეც დავამაგრებთ ამ დიფერენციალს, იმიტომ რომ სინქროს ხიდი და 4Motion-ის ხიდი ვიზუალურად და სამაგრებით სრულიად განსხვავდება ერთმანეთისგან და ამ ადამიანმა გამომიგზავნა ეს ფაილი, ვიყიდით რკინის ლისტ 3 მმ-იანს ცისკით და წავიღებთ ჩვენ მეგობრებთან და ამოვჭრით ლაზერზე. ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანსაც, იმიტომ რომ მე და ხვიჩას ძალიან შეგვიმსუბუქა როგორც ფიზიკური, ასევე დროის მხრივ სამუშაო და ნუ მოკლედ ესე დაგვეხმარნენ, რაც ნუ ძალიან კარგია. ასე რომ წავიყვანთ მანქანას გიგასთან, შემდეგ ვიყიდით ელიავას ერკინის ლისტს, წავალთ ჩემს მეგობრებთან, გამოვჭრით ამ ფორმებს, ვიცი უკვე დაახლოებით რა ზომაც მჭირდება, ეს არის 1 მეტრი 40 სანტიმეტრზე ამ ზომის ლისტიდან ამოდის ეს ნაჭრები, რაც არის იმისთვის საჭირო, რომ ხიდის სამაგრი კრონშტეინი შევქმნათ. და ნუ მოკლედ ამ ყველაფერს ნახავთ დღევანდელ ვიდეოში, ხოლო ვიდეოს ბოლოს გეტყვით მომდევნო ვიდეოში რა სამუშაოებს შევასრულებთ. ასე რომ ჯერ წავიყვანოთ მანქანა, ვიყიდოთ რკინის ლისტი და წავიდეთ და ამოვჭრათ ეს ჩვენი ხიდის სამაგრი კრონშტეინის ფორმები. მოიძებნება რამე? არ არის? კარგი. მამაკაცების სალონი არის, მაგრამ 3 მმ სისქის ლისტი არც და არა. არის? 30-იანია და 52-იანი. სიგანე? ო, განი არის 52 და 30. მაშინ 50-იანი გვაწოდა. სიგრძე 1 მეტრი იქნება, ხო? მეტრაზე მეტი იქნება. კი. ჩვენ დაახლოებით. ანუ ირაკ რამდენი ფული მომიგმოდა? 60, 60. კი. გადლობა. სერ მეტა 53-ია. ესე იგი მეტრაზე დაბლაგდა. ბალგარკაზე რო გავუსვან.
ძალიან დაგვათოვა გარშემო და რაც არ ამგონია დღეს კარგი აზრი იყო სადმე მანქანის გადაყვანა ევაკუატორით, რა ვიცი, მაინც ფეხი არ აუცდეს. ამიტომ უბრალოდ ხიდის სამაგრები გავაკეთოთ და ნუ როდესაც ასფალტზე აღარ იქნება თოვლი, მე წავიყვანთ მანქანასაც. კიდევ რაც მინდოდა მეთქვა ამ რკინის ლისტზე, მანამ სანამ ლაზერზე ამოვჭრით ფრაგმენტებს, არის ის, რომ უნდა გავასუფთავოთ ქვიშის ჭავლის ერთი მხარე, რომ ლაზერმა შეძლოს გაჭრა. იქიდან გამომდინარე, რომ არის ჟანგიანი და აქვს ძველი საღებავი, ესეთ რკინას ლაზერი ფიზიკურად ვერ გაჭრის. მივიტანთ ნიკასთან, სადაც ვასუფთავებთ ხოლმე რკინის და ალუმინის დეტალებს, ზედაპირს გავასუფთავებთ და შემდეგ გამოვჭრით ჩვენთვის საჭირო ფორმებს, ასე რომ წავიდეთ ნიკასთან და გავასუფთავოთ ზედაპირი. აი ეს არის ამის ზედა ნაწილის გასუფთავება. ქვედას აზრი არ აქვს, რო ამოვჭრით იმ ფრაგმენტებს. უკვე იმ ამოჭრილს გავასუფთავებთ. კი ბატონო. არ იქნება პრობლემა, მოკლედ დავიტოვე მას 99% ზეგ გვექნება ეს მზად ჩვენ. კი ბატონო. კარგი, მადლობა დიდი. დაველოდები შენ ზარს. აბა დროებით. თოვლი დადნა ასფალტზე, ამიტომ მანქანის გადაყვანა ახლა უკვე უსაფრთხოა. წავიყვანთ გიგასთან, სადაც აევაკუატორიც მოვა და შემდეგ წავალთ ნიკასთან, იმიტომ რომ დამირეკა და მითხა რომ შენი რკინის ლისტი მზადაა და გასუფთავებულიაო. და ხვალ უკვე მივალთ ჩემს მეგობრებთან და ამოვჭრით ლაზერზე ჩვენთვის საჭირო დეტალებს. ცოტა ხანს გააჩერ რო ის სუპორტი ჩამოვკიდო. დაიყვანე. მანამ სანამ მანქანის ევაკუაციის პროცესში ვართ, მანამდე მინდა ვისაუბრო იმ 10000 გამომწერის მნიშვნელობაზე, რა მნიშვნელობაც აქვს ამ არქივისთვის, ამ რაოდენობის გამომწერს, რომ შემეძლო სტორების დადება. Ну 10000 გამომწერზე ეს ყველაფერი უკვე ხსნილი იქნება. დავდებ სტორებს და ამ სტორების შინაარსაც გეტყვით. სტორები იქნება უფრო მეტად მიზანმიმართული იმაზე, რომ თქვენ გაგიზიაროთ ძალიან ბევრი კარგი საჭირო ინფორმაცია. რომ მაგალითად, ნუ აქ მან და ამ ადგილას იყიდება ძალიან ბევრი კარგი მანქანისთვის საჭირო აქსესუარი, მანქანისთვის საჭირო ხელსაწყო. ეს ადამიანი ძალიან კარგი მღებავია, ეს ადამიანი ძალიან კარგი მეთუნუქეა, მაგ ძალიან კარგად უკეთებენ პოლირებას მანქანას. აი ესეთი ინფორმაციის მოწოდება მინდა თქვენთვის, რაც ნუ ნებისმიერ ავტომოყვარულს და ავტომფლობელს გამოადგება. ნუ თქვენ ცითით, რომ ძალიან ისე სანთლით ვეძებ ადამიანებს, რომლებიც თავის საქმის ძალიან კარგი მცოდნეები არიან. და მეც მინდა რომ ამ ადამიანების ინფორმაცია გაგიზიაროთ, რომ თქვენც მიხვიდეთ და ისარგებლოთ მათ ძალიან კარგი სერვისით. სულ ეს არის ამ სტორების დანიშნულება, მაგრამ რაც ჩემი ესეთი მიზანი, რომ მაინც და მაინც 10000 გამომწერ თუ არ იქნება, მე რაღაც ვიდეოების დადებას აღარ გავაგრძელებ და ეს ყველაფერი ჩემზე ცუდად იმოქმედებს, ეს ნამდვილად არ არის. ამიტომ ისევე თქვენთვის მინდა რომ მოგეწოდოთ ძალიან ბევრი კარგი საჭირო ინფორმაცია, ამიტომ თუ თხოვთ თქვენს მეგობრებს რომ გამოიწეროთ ეს არხი, ნუ ძალიან კარგი იქნება და ძალიან დამავალებთ. ესე რომ ყველა ერთად ვეცადოთ რომ ეს არხი რამენად ავიდეს 10000 გამომწერზე. იქით, აქეთ უფრო ჯობია, მეტი სივრცე გვექნება სამოძრავ. აი მაგიდა და რაღაც იმერს გაგი მაგიდა და რაღაც გაგაცილი. აა. ოკეი. მოდი, მოდი. აი მე ვარ ძალიან კარგად იმავი რა. ანდა ცადოთ, მიდი ამა თუ შეხვალე. აი აა
კი, ადის. არა, არა, შენი ვარ თან. სურათაც არის, ხო? კი. გორა. კარგად თავად? ძველებურად, მადლობა. იცანი? შედეგზე აღარაფერს აღარ ვამბობ უკვე. ძალიან მაგარი შედეგია. კი. ანუ მუცელი კონდა ეს ძალიან დიდი. ხო, ფიზიკურად ეგეთ ადგილას იდო, რომ გადახრილი იყო აქეთ იქეთ, თან მეტრი და 50 იყო და ჩამოვაჭერით. ხო. ის წონაც ეკაჩებოდა იქიდან აქიდან და ცოტა შუაში დაგონული იყო. ძალიან მაგარი შედეგი გვაქვს. იანე ფორები და ამოასო პაუნდერი და ჩავარტო კი. ჩავდოთ? კი, შეგვიძლია ჩავდოთ. ნუ გადაიშრები შენ, მიდი შენ. მაშინ სამბარგულს გაგიღებ. ამოვჭერით ჩვენთვის საჭირო დეტალები ამ ლისტიდან. ძალიან დიდი მადლობა იმ ადამიანს კიდევ ერთხელ, ვინც დამეხმარა ამ ფაილის გამოგზავნაში. ნუ სავარაუდოდ ვერც ვერასდროს ვერ ნახავს ამ ვიდეოს, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა მას. ასევე ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ უყურებთ ამ ყველაფერს და გაინტერესებთ თუ რა, როგორ და რანაირად კეთდება ამ მანქანაზე. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი აღმოჩნდა ამ YouTube ბარხზე, ვისაც მსგავსი ტექნიკური დეტალები აინტერესებს, თუ როგორ იქნება ეს ყველაფერი. სერო მე ჩემს მხრივ ვთქვი, რომ ეს ყველაფერი ძალიან ისე კარგად ხარისხიანად დეტალურად როგორც სიტყვა ერთ ასევე ვიზუალურად გადმოგცეთ და ნუ თქვენი ერთადერთი დახმარება ამ YouTube არხზე არის ის, რომ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. მომდევნო ვიდეოში კი მინდა გაჩვენოთ ის ყველაფერი, თუ როგორ გადაეწყო ეს მანქანა ჩეულებრივი გოლფსამის ბაზიდან სინქროს ბაზაზე, ანუ საიდან რა მოვჭერით, სადრა ჩავაკერეთ, სადრა მივამაგრეთ, სადრა აღხსენით, სადრა გადმოვიტანეთ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ როდესაც ეს მანქანა გადავიდა სინქროს ბაზაზე, სამწუხაროდ მაშინ უბრალოდ არ მქონდა იმის იდეაც კი, რომ ოდესმე YouTube-ზე დამედო ვიდეოები. ამიტომ როდესაც მოხსნით და მთელ უკანა ნაწილს გაუკეთებთ დემონტარს, ამ ყველაფერს გაჩვენებთ თუ რა, როგორ და რანაირად გაკეთდა თავის დროზე. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ძალიან დიდი მადლობა გამხნევებისთვის, ასე რომ და ლაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მე დაგემშვიდობებით მომდენო ვიდეომდე, ხოლო დეტალებს აუცილებლად გეტყვით YouTube-ის პოსტში. სამწუხაროდ ჯერჯერობით კიდევ ესე პოსტების სახით გვაქვს წინასწარი კომუნიკაცია და ესე მიწევს თქვენი ინფორმირება თუ რას გეკმოთ მომდენო ვიდეოში რა სამუშაოების ჩატარებას. კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ ყურადღებისთვის და დაგემშვიდობებით მომდენო ვიდეომდე. დროებით.